მე ვარ გიგა ჯიჯავაძე, საზოგადოებრივი მაუწყებელი, საჭარის ტელევიზიის და რადიოს თანამშრომელი, გაცემა დილის ტალღის წამყვანი. დაახლოებით თვენახევრის წინ გავიკეთე სინოფარმის აცრა. ზოგადად გავაწყვიტე აცრის გაკეთება. ქვეყანაში ზოგადად ფონი იყო უარყოფითი აცრის მიმართ, მაგრამ ნუ ამას რა თქმა უნდა არ შეუშინდი, იმიტომ რომ ჩემთვისაც და ძალიან ბევრი ადამიანისთვისაც დარწმუნებული ვარ, აცრა არის ყველაზე მაგარი ეტაპი, რაც შეიძლება ჩვენ გავაკეთოთ სხვა ადამიანებისთვის, არა მარტო საკუთარი თავისთვის, არამედ სხვა ირგვლივ გარშემოყოფებისთვის. რომ თქვა, რომ არ იყო რაღაცნაირად ხელვის პროცესი, ის რომ არ ვიცოდი რა შეიძლება შემდეგ მოყოლილიყო აცრის გაკეთებას, მოგატყოთ, რა თქმა უნდა, იყო შიშის ფაქტორი, მაგრამ ესაც აცრა გავიკეთე და იმ ოთახს, სადაც დაყონების ოთახი ქვია, 40 წუთი ვიყავი, მხოლოდ იყო აი ეს ზეგავლენის ეიფორია, არანაირი წამლის ზემოქმედება და თქო ვაქცინის ზემოქმედება არ იყო. ეს იყო უბრალოდ საკუთარ თავში შიშის დამარცხების რაღაცა 40 წუთიანი პერიოდი, რომელიც სრულიად უმტკინეულოდ დამთავრდა და ამიხარია, იმიტომ რომ მეორე აცრეს საერთოდ აი ელემენტარული შიშის ფაქტორიც კი გადალახული მქონდა, იმიტომ რომ ნამდვილად აუცილებელია, საჭიროა და ერთადერთი გზა იმისთვის, რომ დღეს ჩვენ ერთმანეთს ვეკონტაქტოთ შვილთან, დედასთან, მამასთან და ასე შემდეგ, არის აცრა, იმიტომ რომ ალბათ ბევრ ადამიანს უნდა აწუხებდეს ის პასუხისმგებლობა, მე ანტივაქსერებზე მაქვს საუბარი, ბევრ ადამიანს უნდა აწუხებდეს ის ფაქტორი, რომ მისი დამოკიდებულებით იმ მიდგომით, რომ აცრა არ უნდა გაიკეთო, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა 5G დაიჭირო, Bluetooth-ი და ასე შემდეგ, მსგავსი ტიპის დამოკიდებულება აზიანებს არა მარტო მას, არამედ იმ ადამიანებს, ვინც ირგვლივაც მუშაობს, ცხოვრობს თუ ასე შემდეგ. მეგობრები, ათესაობები, ქალაქელები დავკარგეთ ამ ვირუსის გამო, იმ დამოკიდებულების გამო, რასაც ქვია ვირუსი არ არსებობს. მე რა ყველას მინდა მოუწოდო, თუ რაიმე ელემენტარული პატივისცემა მაქვს ვინმეს მიმართ და ჯერ ისინი არაც ისინი, პირველ რიგში ჩემს მეგობრებს მიმართ, იმიტომ რომ სამწუხაროდ არიან ჩემს ამეგობროსიც ადამიანები, ვინც ამბობს, რომ მოდი ყველამ გაიკეთოს და როდესაც ყველას ექნება გაკეთებული, ნუ მე აღარ დამჭირდებაც. აი ეს არის ყველაზე მტკივნეული, ყველაზე დანაშაულებრივი პოზიცია ჩემი აზრით, როდესაც ამბობ, რომ აცრა გაიკეთოს სხვამ და მე ამით აცრას გადავრჩები. ფიქრი, როდესაც აცრის გაკეთება გადავწყვიტე, იყო ის, რომ ყავს მცირეწლოვანი შვილი და მე მისთვის გავიკეთე, მარტო ჩემთვის არ იყო, მე გავიკეთე მისთვის და მე იმ ადამიანებისთვის, ვინც ჩემს ირგვლივ იყო. და საკუთარ თავს ყოველთვის უსმედი ესეთ კითხვას: შენ რომ დღეს აცრაზე უარი თქვა, ხვალ ვის შეიძლება ამით ზიანი მოუტანო და იმდენი ადამიანი წარმომიდგა ჩემს ირგვლივ ამ ფიქრებში? ჩემი მოხუცებული ბებია, მეგობრები, ადამიანები, რომელსაც ყოველდღურად ჩემ პროფესიიდან გამომდინარე ხვდები, რესპონდენტები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შესაბამისად, პირველი კითხვა ალბათ საკუთარ თავს უნდა დაუსვათ, ყველამ ჩვენთანგანმა, რა სარგებელი შეიძლება მოუტანოთ ჩვენი აცრი ჩვენს ირგვლივ ყოფებს? და მე პირველ რიგში ჩემი შვილისთვის გავიკეთე ეს რაცა და რავი, თუ ესე დაუფიქრდებით, რომ ამას მარტო საკუთარი თავისთვის და საკუთარი ჯანმრთელობის არ ვიკეთებთ, იქნება ყველაზე მაგარი და დარწმუნებულა ფიქრის არ დაჭირდებათ, როდესაც ამაზე იფიქრებ და კითხვას პასუხს გასცემთ საკუთარ თავში, დარწმუნებულა მეორე დღესვე წახვალ და ცოცხალ რიგში დადგებით რაც ის გასაკეთებთ. რამდენიმე კვირის წინ პირადად ჯანმრთელობის პრობლემა შემეკვრა და მივედი ერთ-ერთ სამედიცინო დაწესებულებაში და ვნახე ადამიანები, რომელსაც რამოდენიმე დღე არც კი უძინიათ იმისთვის, რომ ის ადამიანები, პაციენტები, რომელიც სიკვდილს ებრძვის, რეანიმაციაში არიან, პალატებში არიან, მათთვის სიცოცხლე შეინარჩუნონ და მივხვდი, რომ კიდევ უფრო მეტად დავაფასე ჩემი გადაწყვეტილება, რომ აი ამ ადამიანებისთვის, ჩემი შვილისთვის და რა თქმა უნდა ექიმებისთვის ღირს აი ეს ერთი რაღაცნაირი წამიანი ტკივილი, რომელსაც ნემსის დარჭობა ქვია ხარზე. ნამდვილად ღირს ეს ადამიანები აკეთებენ ძალიან ძალიან მაგარ საქმეს და ამ ადამიანების უკან დგანან კიდე ოჯახის წევრები, რომელიც მათ ყოველდღიურად უშვებენ ომში. შეიძლება ვთქვათ, რომ ჩვენ ეხა ვართ ომში, რომელსაც ქვია უხილავი მტერი COVID-19.